მოგესალმებით მეგობრებო. ეს არის YouTube არხი საფეხბურთო ნიუსები. დღეს ჩვენ ვიდეოში შემოგთავაზებთ ხელსხელ ტრანსფერებსა და საინტერესო მოვლენებს ფეხბურთში. თუმცა სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყებდეთ, მინდა გთხოვოთ რომ გამოიწოროთ ჩვენი არხი, რადგან ეს ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ мотивაციას. ჩართოთ ზარიცხილო კი რათა არ გამოგცეს ჩვენი ვიდეოები. მოიწონოთ ვიდეო და აუცილებლად გაგვიზიაროთ თქვენი აზრი კომენტარებში მოხდარ მოვლენებთან დაკავშირებით. ახლა კი დავიწყოთ. პორტუგალიის ჩემპიონატის მე-11 ტურში სანტა კლარას შინ ლისაბონის სპორტინგთან 1-2 დამარცხდა. პორტუგალიის მოქმედი ჩემპიონის თავარმამწვრთნელმა ჟორჟე ბორჟესმა გიორგი ქოჩორაშვილი კვლავ სათადარიგო და სკამზე დასვა და ცვლილებაზეც არ გამოიყვანა. საქართველოს ეროვნული ნაკრების საქმემა ნახევარმცველმა პორტუგალიის ჩემპიონატის მიმდინარე სეზონში 9 მატჩი ჩაატარა. აღნიშნული 9 მატჩიდან სასტარტოში ბოლოს 22 სექტემბერს მორეინერსთან იყო. ჩემპიონთა ლიგის ფაზაში მხოლოდ პირველ ტურში კარიათთან ითამაშა, თუმცა შემდეგ ევროპის ყველაზე პრესტიჟულ საკლუბო ტურნირზე ზედიზედ 3 მატჩის სკამზე იჭდა და თამაში არ ჩართულა. სპორტინგის თავარმამწვრთნელმა რუიმ მატჩის შემდგომ პრესკონფერენცია გამართა და ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. პორტუგალიელი სპეციალისტის გუნდი ნახევარდაცვაში არსებულ სიტუაციას ეხო და ქოჩოს კონკურენტებზე ჰიდემასა და ჟუაუზე ისაუბრა. ვიცოდით რომ მორიტას კონტრაქტის ბოლო წელი იყო. მისი შენარჩუნება გვინდოდა, რადგან ჯერა რომ მას შეუძლია მიმდინარე სეზონში ჩვენთვის მნიშვნელოვანი ფეხბურთელი იყოს, როგორც სპორტული თვისებებით, ისე პიროვნული კუთხით. მორიტა გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშეა, რაც შეეხება სიმოეშს. მორიტას მდგომარეობის მიუხედავად ჟუაუს კანდიდატურა ყოველთვის გამოსავლას წარმოადგენდა. ახლა ის ბრწყინვალე ინდივიდუალურ ფორმაშია, რაც გუნდის კარგი პერიოდის ნაწილის არის. მისი აღმასვლა ბუნებრივია და შარშანას პირველი გუნდის შემადგენლობაში არაერთი მატჩი ჩაატარა. ეს მისი უნარების დამსახურება. შეგახსენებთ სეზონის საწყის პერიოდთან შედარებით ბოლო პერიოდში ბორჟესი ქოჩორაშვილს მცირე სათამაშო დროს აძლევს. სასტარტოში მხოლოდ პორტუგალიის თასზე ალვერაკასთან დააყენა და 90 წუთი ათამაშა. ბორჟესი ჰიდემას მორატისა და ჟუაუ სიმოშს მასზე წინაყენებს, რის გამოც ქოჩორაშვილი მესამე ვარიანტად რჩება. სანტა კლარასთან მატჩის შემდეგ ქოჩორაშვილი საქართველოში ეროვნული ნაკრების შეკრებაზე გაემგზავრა. მოგეხსენებათ ამ თვეში მუნდიალის საკვალიფიკაციო ეტაპზე უილი სანიოლის გუნდი შინ ესპანეთთან და სტუმრად ბულგარეთთან ითამაშებს. ზურიკო დავითაშვილის სენტ-ეტიენიდან წასვლა რეალური ხდება. ბოლო მატჩებში მთავარმამწვრთნელმა ერიკმა სათამაშო დრო შეუმცირა. ლიგა 2-ის ლიდერ ტრუასთან მოგებულ მატჩი ბოლომდე სათადარიგოთა სკამზე დატოვა და მატჩის შემდეგ სკანდინავიელმა ქართველის შესაძლო წასვლაზე მიანიშნა. ნახოთ როგორ წარიმართება მათი ტრავმების აღდგენა, მაგრამ აუცილებლად ისე ვიხილავთ ბუაკიეს, დაუფისა და ირვან კარდონას ტრიოს, რომელმაც დღეს შესანიშნავად იმუშავეს. ლუკას ტასინი და ზურიკო დავითაშვილი ჩვენთან არიან. მასზე იმედებს ვამყარებთ, თუმცა შეტევაში საკმარისი არჩევანი გვაქვს. ამიტომ თუ მათ წასვლა გადაწყვიტეს, ტრაგედია არ იქნება. გასულ სეზონში ქართველმა გარემარმა ლიგა 1-ში სადებიუტო სეზონი ჩაატარა. 33 მატჩში 9 გოლი გაიტანა და 8 საგოლე პასი შეასრულა. ზაფხულში წასვლა სურდა, თუმცა არ გაყიდეს. ახლა სხვა სიტუაცია. სენტ-ეტიენმა ჩემპიონატის ლიდერი მის გარეშე დაამარცხა და სარფიანი წინადების შემთხვევაში ტრანსფერი რეალურია. საფრანგეთის ლიგა 2-ის მიმდინარე სეზონში 24 წლის ქართველმა შემტევმა 12 მატჩი ჩაატარა, სადაც თავი 6 გოლითა და 2 საგოლე პასით გამოიჩინა. თუმცა ბოლო სამ შეხვედრაში ნაკლებნობას უცხადებენ. პაუსთან ცვლილებაზე გამოვიდა. რესტარტთან სასტარტოში იყო. ტრუასთან კი ბოლომდე სათადარიგოთა სკამზე დატოვეს. გიუმი სპორტმა მსოფლიოს საუკეთესო გარემარბი დაასახელა. ცნობილი ბრიტანული გამოცემის რეიტინგში ხვიჩა კვარაცხელიას მოხვდა და ქართველი ფეხბურთელი მე-4 პოზიციაზე გავიდა. ნაპოლიმ კარგად იმუშავა და ხვიჩა კვარაცხელია მაქსიმალურად დიდხანს შეინარჩუნა. თუმცა მას შემდეგ რაც მისით ევროპული გრანდები დაინტერესდნენ, დროის ამბავი იყო ქართველი შემტევი ნაპოლის როდის დატოვებდა და საბოლოოდ პარი სენ-ჟერმენში გადავიდა. 22-23 წლების სეზონში მან ნაპოლის ჩემპიონობაში დიდი წვლილი შეიტანა და 25 საგოლე მოქმედება ჰქონდა. მომდევნო სეზონში მისი სტატისტიკა გაუარესდა, თუმცა საფრანგეთში წარმატებას მიაღწია. როდესაც ბურთი აქვს კვარაცხელია თავისი სრულმოძრაობებით ბრწყინავს. მისი უნარი მეტოქეებისგან წამოსულ წნეხს გვერდზე აუაროს, შიშის მომგვრელია. კვარაცხელიას ეფექტიურობასა და სისწრაფის შიშის მომგვრელი კომბინაცია ჩემპიონთა ლიგის გასულ სეზონში ნათლად გამოჩნდა. მისი თამაში იგრძნობა რომ რაღაც აუცილებლად მოხდება და მან პარი სენ-ჟერმენის წარმატებაში დიდი წვლილი შეიტანა. წერს ბრიტანული გამოცემა. ცნობისთვის ხვიჩაზე წინ მხოლოდ 3 ფეხბურთელი იმყოფება. მესამე პოზიციას რაფინია იკავებს. მეორეზე უსმან
დემბელიგა, ხოლო პირველზე ლამინე იამალი. კვარა ბუკაიო საკას, მოჰამედ სალახს, ვინისიუს ჯუნიორს, დეზირე დუეს, როდრიგოსა და სხვებს უსწრებს. იუვენტუსის მთავარმა მწვრთნელმა ლუჩანო სპალეტიმ ბებერი ქალბატონის თურქ შემტევზე, ქენან ილდიზზე ისაუბრა და ის ხვიჩა კვარაცხელიას შეადარა. ილდის კითხეს სად ურჩევნია თამაში, მას მარცხენა ფლანგიდან დაწყება და ცენტრისკენ შესვლა სურს, რაც სრულიად მაგმაყოფილებს. მისი საუკეთესო პოზიცია მეორე ფორვარდიან გარემარბია. პრობლემები მაშინ შეიძლება შეიქმნას, როდესაც ილდიზისგან 100 მეტრის გავლას და დაცვაში დაბრუნებას ითხოვენ, მაგრამ თანამედროვე ფეხბურთში ეს დამკვიდრებული პრაქტიკაა. ტექნიკური უნარებით ის კვარას მაგონებს. იმედია ის იმავეს მიაღწევს, რასაც ხვიჩამ მიაღწია. ასეთი ფეხბურთელები არა მხოლოდ თამაშებზე, არამედ ვარჯიშებზეც ბრწყინავდნენ. ადრე გულშემატკივრები ხედავდნენ მხოლოდ 1% იმისა, რასაც ფეხბურთელები კვირის განმავლობაში აკეთებდნენ, მაგრამ ახლა სოციალური ქსელების ეპოქაში ძალიან ბევრი ვიდეო ვრცელდება. შეგახსენებთ, რომ სპალეტიმ, რომელსაც 2021-23 წლებში ნაპოლიში უმუშავია, ბიანკონერი 30 ოქტომბერს ჩაიბარა. მისი დებიუტი რამდენიმე დღის წინ კრემონეზესთან გასვლით მატჩში შედგა, რომელიც იუვენტუსმა 2-1 მოიგო. ავსტრიის ბუნდესლიგის მე-13 ტურში ოთარ კიტეიშვილი შტურმის საკუთარ მოედანზე ერთ-ერთ მთავარ კონკურენტ ზალცბურგს დაუპირისპირდა და დაძაბულ მატჩში ფრედ 1-1 ითამაშა. ქართველი ნახევარმცველი სასტარტო შემადგენლობაში იყო და მოედანზე 82 წუთი გაატარა. ოთარ კიტეიშვილმა მასპინძელთა გოლში მთავარი როლი ითამაშა. მეორე ტაიმის დასაწყისში 46 წუთზე ქართველმა ფეხბურთელმა ზალცბურგის კარის მიმართულებით დაარტყა, რა დროსაც ბურთი თანაგუნდელ გრიგიჩს მოხვდა და საბოლოოდ რიკოშეტით ბურთი სტუმართა კარის ბადეში აღმოჩნდა. გოლი გრიგიჩს აეწერა. ოთარ კიტეიშვილს კი საგოლე პასი ჩაითვალა. მატჩის შემდეგ ავსტრიული გამოცემა Kent Wage სწორედ ქართველი ნახევარმცველის შესახებ წერს და გუნდში მის გავლენებს ხაზს უსვამს. ოთარ კიტეიშვილი გუნდის შთამაგონებელი და დინამიური ფიგურაა. ერთი რამ ცხადია, ამ გუნდს ყველა ფრონტზე ქართველი მოთამაშე აკლია. მიუხედავად იმისა, თუ რამდენად შრომის მოყვარე და თავდადებული იყო მოედანზე ყველა, კიტე უბრალოდ ის ფეხბურთელია, რომელიც განსხვავებას ქმნის. შიდა ჩემპიონატის დონეზე მისი არყოფნა ზოგჯერ შეიძლება ანაზღაურდეს, მაგრამ საერთაშორისო დონეზე მათ აკლიათ ის გეზის მიმცემი, რომელიც ჭკვიანურად მოძრაობს ხაზებს შორის, თავდაუზოგავად იბრძვის და თავისი საშიში პასებით სტრუქტურასა და სიურპრიზებს ქმნის. კიტესთან ერთად შტურმი უბრალოდ უფრო ძლიერია. მისი ყოფნა თანაგუნდელებსაც მეც თავდაჯერებულობას აძლევს და ის გასახდელშიც აკლიათ, როგორც ემოციური მამოძრავებელი ძალა. 13 ტურის შემდეგ შტურმი სატურნირო ცხრილში 22 ქულით მესამე ადგილზე იმყოფება და ლიდერ ზალცბურგს 3 ქულით, მეორე ადგილოსან რაპიცკი 2 ქულით ჩამორჩება. საგულისხმოა, რომ გრაცელებს კონკურენტებთან შედარებით ერთით ნაკლები მატჩი აქვს ჩატარებული. ოთარ კიტეიშვილის გუნდი მომდევნო შეხვედრას სანაკრებო პაუზის შემდეგ 23 ნოემბერს საკუთარ მოედანზე ლასკის წინააღმდეგ გამართავს. ინგლისის პრემიერ ლიგის მე-11 ტურში გიორგი მამარდაშვილის ლივერპულის სიტისთან 0-3 დამარცხდა. მატჩის შემდეგ სპორტულმა პორტალმა Football Insider-მა წითლების 3 ფეხბურთელი დაასახელა, რომლებმაც ქალაქელების წინააღმდეგ ღირსეულად ითამაშეს და ერთ-ერთი მამარდა გახლდათ. გიორგი მამარდაშვილმა გაიბრძინა ლივერპულის 3 ფეხბურთელი, რომლებსაც შეუძლიათ სიტისთან მარცხის შემდეგ თავაწებულებმა იარონ. ლივერპული თავის მეკარეზე იყო დამოკიდებული, რათა სიტისთან 0-3-ზე დიდი ანგარიში არ წაეგო. მართალია ქართველმა ფეხბურთელმა დოკუს წინააღმდეგ წესები დაარღვია და პენალტი დაინიშნა, მაგრამ 25 წლის გოლკიპერმა საოცარი სეივი შეასრულა და ერლინგ ჰოლანდის დარტყმა მოიგერია. ტრამვირებული ალისონის ნაცვლად მოთამაშე მამარდაშვილმა დაამტკიცა, რომ შეუძლია ბრაზილიელი სოლიდური შემსრულებელი იყოს. ქართველი გაშვებული გოლებისას ვერაფერს იზამდა, რადგან დაცვის ხაზმა დაუცილ მდგომარეობაში დატოვა. შეგახსენებთ, რომ მამარდაშვილს სიტის წინააღმდეგ 3 მოგერიება ჰქონდა. ქალაქელებთან მატჩის შემდეგ მამარდა საქართველოს ნაკრებს შეუერთდება და ესპანეთთან და ბულგარეთთან ითამაშებს. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ ვიდეო 3 ნაწილამდე მოხვედი, აუცილებლად მოიწონო ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ასევე არ დაგავიწყეთ, გამოიწერეთ ჩვენი Instagram-ი და TikTok გვერდები. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში.